გულაცმინდა ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძარი სოფელ კაკუთში მშენებლობა სამშენებლო პროცესი დაიწყო 2002 წელში მაგრამ იყო გარკვეული შეფერხებები და ბოლო 2 წლის განმავლობაში ღვთისმადლით სოფელი შეიკრა ერთ მუშტად და აი შედეგს ხედავთ ახლა ყველა ჩვენთაგანი აი საერთოდ ადამიანის გარდაცვალება არის გლოვა, მაგრამ დედაღვთისმშობელის მიძინებას დღესასწაულით ვსეიმობთ, იმიტომ რომ დედაღვთისმშობელი მიძინებისას გახდა უკვე ყველა მართლმადიდებლის დედა და მეოხი წინაშე ღვთისა და აი ჩვენაც ეს სამშენებლო პროცესი შევავედრეთ დედაღვთისმშობლის სასწაულმოქმედ ხატს, ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობელს იმ ხატთან აღესრულებოდა პარაკლისები, დაუჯდომელები ლოცულობდით, მთელი სოფელი ლოცულობდა, სალმონის ჯგუფები გაკეთდა და ამ ლოცვამ მერე გამოიღო გარკვეული შედეგი, ადამიანებმა მატერიალურადაც თანადგომა გაგვიწიეს და ღვთისმადლით უკვე გარე სამუშაოები დამთავრებული არის და მალე ღვთისმადლით ტაძარიც სოფელიც ალბათ წირვალოცვის არისხმით გაიღვიძებს. მართლაც რამდენიმე ხნის წინათ წარმოუდგენელი იყო რომ ვინმე იფიქრებდა კაკუთელი რომ ტაძრის ასეთ ხარაჩოზე შეიძლებოდა დადგომა და მასთან მოალერსება ტაძარზე ჩვენმა სოფელმაც იწვნია ის სამასლოვანი ძიმეწლები როდესაც ჩვენი სოფელიც თურქული მართველობის ბატონობის ხანაში იმყოფებოდა მაგრამ ხისწყალობით ახლა ეს პრობლემა არ არსებობს ჩვენ სოფელში გადმოცემის თანახმად ეკლესია ყოფილა მდგარა, არის ადგილი რომელსაც ნაეკლესიარი ქვია და ყოველთვის იყო სურვილი იმისა რომ ქონოდა ტაძარი. მარტო იმიტომაც რომ აი ჩვენი მეზობელ მეორე ნახევარ ქაქუთში თქვენ იცით რომ ორი ქაქუთი არსებობს, ქობულეთის ქაქუთი და ჭანიეთის ქაქუთი, ერთ დროს ეს ერთი სოფელი იყო. იქედან გამომდინარე რომ შემდგომში ეს ტერიტორია თურქებმა მიიტაცეს ჩოლოკი გახდა საზღვარი, ამიტომაც ერთი ძმა გაღმაცხოვრობს დღეს მეორე, ასე ვთქვათ, მეორე ნახევარ ქაქუჩში. არც იგენს აქვს ტაძარი, მინდა გითხრათ, ამიტომაც ძალისხმევა თავიდანვე იმითკენ იყო მიმართული, რომ ერთი ტაძარი ნამდვილად ქონოდა. საერთოდ ეკლესიის მშენებლობის პროცესს აქვს თავისი დადებითი მომენტი ისიც, რომ ეკლესიის მშენებლობის პროცესში ყალიბდება იმ ტაძრის მრევლი, რომელიც აქტიურად ღებულობს მონაწილეობას ლოცვით და ფიზიკური თანადგომით და ძირითადი მასა მაინც არის ბავშვები, აი ამ სკოლის მოსწავლე ბავშვები. ჩვენ ისე დავიწყეთ პარაკლისები, რომ სპეციალურად ვამთხოვდით ბოლო გაკვეთილის დამთავრების დროს, რომ მთელი სკოლა მოსულიყო, ძალიან ლამაზი იყო მათი ერთად აღვლენილი ლოცვა და მერე და მერე უკვე ბავშვებიდან გამოიკვეთა ზოგმასტიქაროსნობის სურვილი, გამოთქვა ბოლოებმა გალობის სწავლა დაიწყენ და ესე ფაქტიურად ესე ხდება, რომ სამშენებლო პროცესში სულიერი ამშენებლობა ხდება იმ ტაძრის გუნდი, იმ ტაძრის მრევლი, იმ ტაძრის მსახურებიც ალიბდება და იგივე სიტუაცია არის აქაც. ხათაშორის ძალიან შვიდი გარემო არის და ღვთისმადლით თუ ღვთისნება იქნება, სამონასტრო სიტუაციაც შეიძლება აქ იყოს და სამოღვაწეოდ ამ სიმშვიდეში მე მგონი მონაზვნისთვის შვენიერი გარემოა. ვითარცაცათა შინა ეგრეცაქვე
Პირველ ეტაპზე ენთუზიაზმი რა თქმა უნდა შეუდგა სოფელი ტაძრის მშენებლობას. Ეხლა სადაც ეს ტაძარი დგას, ეს იყო ბორცვი, რომელიც სოფლის ძალისხმევით მომზადდა იმისთვის, რომ ტაძრის საძირკველი გაჭრილიყო. ეს იმის თქმა მსურს, რომ ყველაფერი ხელით არის აქ შექმნილი. Თქვენ ძალიან კარგად ხედავთ, რომ ცოტა მიუდგომელი ადგილია, მიუდგომელი ადამიანური შრომის თვალსაზრისით, თორემ ტაძრისთვის ალბათ ზედგამოჭრილია, სწორედ ასეთ ადგილზე უნდა იგებოდეს და უფრო მიუვალ ადგილებზე ჩვენი წინაპრები ალბათ აგებდნენ ტაძარს. მერე იყო გარკვეული შეფერხებები, რაღაც ძნელი სათქმელი ახლა რა იყო მიზეზები, მაგრამ ფაქტი არის, რომ შეფერხდა ეს მშენებლობა. ტაძარი თავის დროზე აკურთხა ბათუმისა და სხალთის, მაშინ ბათუმისა და სხალთის მიტროპოლიტი მეუფე დიმიტრიმ და 2010 წელს ეს ტაძრის მშენებლობა ისევ განახლდა. შეიძლება ითქვას, რომ მხოლოდ ერთი მეტრა იყო ნაშენი ამ 7-8 წლის განმავლობაში და მოხდა, შეიძლება ითქვას, ამაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის, ეს აუცილებლად მინდა ვთქვა მამას ვიმეონს, რომელმაც მისი ლოცვა კურთხევით ყოველ დღე მობრძანდებოდა, იხდიდა პარაკლისებს, დაუჯდომებს კითხულობდით, მთელი სოფელი შეიძლება ითქვას, რომ ლოცვაში ჩაგვაბა. ამიტომაც მინდა ეს გამოვყო და შედეგსაც მე მგონი თქვენ ახლა ხედავთ, რომ ტაძარმა რაღაც გარკვეული სახე მიიღო ღვთისწყალობით, ღვთისშეწევნით, ლოცვა კურთხევით, ხალხის ლოცვით, მაგრამ მთავარი რაც უნდა ვთქვათ, ის არის, რომ რასაც ახლა თქვენ ხედავთ აქ, ყველაფერი სოფლის ხელებით არის შექმნილი. თითეული მაცხოვრების, თითეული ქაქუთელის, რომლებიც შეიძლება ითქვას, რომ დღედაღამ ცდილობდნენ იმას, რომ საქმე ბოლომდე მისულიყო. და რაღაც შედეგი გვაქვს, რა თქმა უნდა ბოლომდე ყველაფერი არ არის, მაგრამ ღვთისშეწევნით იმედი გვაქვს, რომ უფალი თავის სახლს არ მიატოვებს და მოგცემს იმის საშუალებას, რომ აქ წირვალოცვა აღევლინოს. ძალი არის ჯვარგუმ ბათოვანი. ესე გადასყდა, რომ აშენებულიყო აი ამ ადგილას, იყო სურვილი, რომ სოფლის ცენტრი აშენებულიყო, მაგრამ ესე გადასყდა, ძალიან ლამაზი ადგილია, ძალიან ლამაზი ხედები არის აქეთან, ლოცვისთვის მშვენიერი გარემო არის. აშენებული არის ტუფის ქვით, მაგრამ მერე მოპირკეთდება ღვთისმადლით. ყოველ ერთი საინტერესო მომენტი მინდა უნიშნო, აი ამ სოფელში, სოფელი ცნობილი არის თავისი სტუმართმოყვარეობით, სტუმრის სიყვარულით და ერთ-ერთი პირობა იყო იმისა, რომ ხალხი ამოძრავდა მშენებლობაში, ის რომ ესე გადავწყვიტეთ, რომ არცეთ ოჯახში სუფრაზე არ დამჯდარიყავი, სანამ საეკლესიო მშენებლობაში თანადგომა არ იქნებოდა. ეს მართლა ეტკინათ, იმიტომ რომ მართლა სტუმართმოყვარე სოფელი არის და დღეს გადაწყდა და შედეგსაც ღვთისმადლით კი უხედავთ, აი ტაძარი აგებულია. რაც შეეხება სამშენებლო მასალებს, დიდი ნაწილი შემოწირულობით არის მოპოვებული. სამშენებლო ქვები თან დაკავშირებით ჰქონდა თავის დროზე გარკვეული პრობლემები, მაგრამ შემდგომში ეს მოგვარდა და როგორც ხედავთ,
ყველაფერი ამ შემთხვევაში არის ისე როგორც უნდა იყოს, იმიტომ რომ ჩვენ ამჟამად ხო აღარ გვჭირდება, თუ არ ჩავთვით იმას, რომ სურვილი გვაქვს, რომ პატარა სამრეკლოც უნდა ქონდეს ტაძარს, ისევე როგორც ყველა ტაძარს ეს როგორც ატრიბუტი ჭირდება და ალბათ ჩვენც მოვახერხებთ, რომ ეს ამის გარეშე არ დარჩეს ტაძარი. თეული ქვის მარცვალი, ყველაფერი სამშენებლო მასალა ხელით არის ამოტანილი აქ. ძალიან კარგად ხედავთ, რომ დაახლოებით 50 მეტრიანი ამოსასვლელი ბორცვია და რა თქმა უნდა იყო ცოცხალი ჯაჭვი ამ სიტყვის მართლაც პირდაპირ მნიშვნელობით, მთელი სოფელი იყო იმისათვის მობილიზებული, რომ სამშენებლო მასალები ჩვენ აქ ამოგვეტანა. და აი ცოცხალი ჯაჭვის საშუალებით ამოდიოდა აქ ყველაფერი. როგორც გითხარით, ამ მხრივ იყო ძალისხმევა და მობილიზება, იმიტომ რომ ერთი ადამიანისთვის ამისი გაკეთება ცოტა რთულია. მოვიფიქრეთ, რომ გაგვემარტივებინა ეს საქმიანობა და პატარა ტექნოლოგია გამოვიყენეთ, აი ეს ურიკა, რომელსაც თქვენ ხედავთ, ამის საშუალებით ამოქონდა ბოლო პერიოდში სამშენებლო მასალები. მაგრამ აი ის უფრო იყო სასიამოვნო საცქერალი, როდესაც აი ოფლი იღურებოდა. ალბათ ტაძარი რომ აშენდეს, ძალიან ბევრი ოფლი უნდა დაიღვაროს და პირველ რიგში იმ ხალხმა უნდა დააღვაროს ეს ოფლი, ვისთვისაც ეს ყველაფერი კეთდება. ამჟამად ჩვენი მთავარი ესე ვთქვათ საქმიანობა მიმართულია იქეთ, რომ მოვაპირკეთოთ ტაძარის შიგა არეალი, რომ წირვა-ლოცვისთვის ის იყოს მზად. ყოველ შემთხვევაში სურვილი გვაქვს, რომ ვთქვით, რომ ტაძარი არის მარიამ ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი და მომავალი მიძინების დღესასწაულისთვის, რომ პირველი წირვა-ლოცვა აღევლინოს. ამისი სურვილი გვაქვს. სურვილი გვაქვს, ამისთვის ლოცულობთ და იმედი აქვს მეტ შეგვეწევა, დედა ღვთისმშობელი თავის კალთას გადმოაფარებს მისავე სახელობის, მიძინების სახელობის ტაძარს. აქ ალბათ კანკელი იქნება. ესე გადავწყვეტეთ, ეკლესიური მშენებლობის კანონიკა არის ესეთი, რომ ტაძრის 4 კუთხეში 4 მახარებლის ხატი დაიწერეს. ესე ზუსტად 4 კარგი გამოკვეთილი ადგილი არის აი აქ და ალბათ ოღონდ ტაძარი ჯერ უნდა 1-2 წელი გამოშიდეს, რომ მოვხატოთ, იმიტომ რომ ფრესკები არ გაგვეკუთვნის. ალბათ ლევანდელი მიძინების დღესასწაულისთვის უკვე საერთო ძალებით შევდავაწერინებთ ტაძრის ხატს, ღვთისმშობლის მიძინების ხატს და მიუხედავად იმისა, რომ ტაძარი ჯერ ნაკურთხი არ არის, ვეცდებით, რომ აი იმ დღეს პირველი წირვა-ლოცვა აღავლინოს მშენებლობა ტაძარში. ჩენებლობას, როგორც ასეთი კონკრეტულად ერთი სპონსორი არ ახავს, აშენებს მთელი სოფელი. ძირითადად აი ამ სოფელში არის შემოსავალი მანდარინის და თხილის მოსავლით, ამიტომ ყველა ადამიანმა იცის, რომ იმ მოსავლის პერიოდში რაღაც პატარა მცირედი უნდა გაიღოს ტაძრის მშენებლობისათვის და ძირითადად აი ამ მცირედი შემონაწირებით არის აგებული ყველაფერი. და ალბათ ყველაზე სწორი კაპიტალ დაბანდებაა საეკლესიო მშენებლობაში შეწირვა იმ 1-5 მანდარინის იქნება თუ რამდენიმე კილოგრამი თხილის. ამერთმა შეუწიროს ყველა ადამიანს, ვინც აი ამ ტაძრის მშენებლობაში ესე გულმხურვალედ მონაწილეობს. Thank you.
deda ghtishobeli ari qvelaze didi shemtse adamianebistvis mertan da ghtis madlit kidev erti adgili ari saidanas upals da deda ghtishobels sheveverebit chveni kveqnistvis chveni deda eklesiastvis da qvela chveni ketili chanapikristvis mertma daglosot mertma gagakharot da ghtis madlit da tsqaloba iqos tanamave qvelta dghe da tskhovrebisa tkvenisat.